დღევანდელი დღის შეფასებით დავიწყოთ. 9 მაისის, როგორც ევროპის დღის აღმნიშვნელი მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენს უკვე უახლეს პოლიტიკურ კალენდარსა და ისტორიაში და იმ ადამიანების შემართებას რა მიზანი ჰქონდა ამას ყველაფერს და რამდენად მიაღწია მან მიზანს. ლევან, თქვენ დავიწყოთ. გამარჯობა, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ხო, პრინციპში ეგ შეკითხვა ხშირად ისმის ხოლმე მარშებთან და შეკრებებთან დაკავშირებით, რა მიზანს ვაღწევთ ზოგადად. და მე ჯერა და მწამს ამის, რომ არ დანახვა არ შეიძლება უბრალოდ ამ სტატიკაში თითქოს, რომელიც ამ რუსთაველის პროცესთან ახლავს, იმიტომ რომ ერთ და იგივე წერტილში არის ხო გაჩერებული მთელი პროტესტი, პარალელურად ქართული ოცნების სამყარო ინგრევა რეალურად ხელიდან ეცლებათ. შეიძლება ეს რაღაცა ესე გსურდეს, ესე აღწერა უკეთ ვიგზნობ თავი, მაგრამ მე მაინც ვონი რომ ფაქტებს ეფუძნება ეს ყველაფერი. ანუ პარალელურად მეგობარი აქტის განვითარება, არაღიარება და ასე შემდეგ, არაფერზე სხვაზე არ დგას თუ არა ქართული ხალხის ნებაზე არ აღიაროს ქართული ოცნების მმართველობა, რომელიც გაყალბებით ჩაიგდო ხელში და არ შეეგოს უსამართლობას, რომელიც აი ამ პატიმრების სახით გვაქვს დღეს ჩვენ ქვეყანაში, ხო? ამიტომ ეს მარშის დღესაც იყო ასე რამდენიმე კომპონენტი აქვს, ხო, რომ თქვათ დავანახოთ ერთმანეთს როგორც ჩამოთვალეთ და დავანახოთ ევროკავშირს, დავანახოთ თქვათ პარტნიორებს და ქართულ ოცნებას პირველ რიგში, რომ ჩვენ არსად არ წავსულვართ, თან გავიხსენოთ, რომ საუბარია იმაზე, რომ 5 დღე მოგცეს დეკემბერში, იმისთვის რომ ჩვენ უბრალოდ გავლეულიყავით, ანუ 5 დღეში დაიშლებიან, შემდეგ გვითხრეს, რომ საცივში დავიხჩობით, შემდეგ გვითხრეს, რომ ასე შემდეგ, მოკლედ არ გვენდობოდნენ, რომ ჩვენ რაღაცნაირად შევძლებდით იმას, რომ ერთმანეთის გვერდში მდგარიყავით ამდენი ხნის განმავლობაში, მაგრამ მე მგონია, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ გააცნობიერა და საზოგადოების ნაწილმაც და ჯერჯერობით ჩვენ პროცესი იქით მიდის, რომ ჯერ დავარწმუნოთ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც კიდევ ფიქრობს, რომ რაღაცა არ გვაქვს ძალა და ქართული ოცნება მყარად დგას თავის ფეხზე. და მე ქართული ოცნება მარტო რომ დარჩება აბსოლუტურად საზოგადოების გარშე, ბევრად უფრო მარტივად მოუღებთ მათ ბოლოს, ხო? ამიტომ დღეს რისი ჩვენებაც იყო საჭირო უბრალოდ ვაჩვენეთ ცალსახად, რომ ჩვენ ისე ვარსებობთ. შეუძლებელია, რომ ამ ჩვენს არსებობას იდეა არ ედოს საფუძვლად, იმიტომ რომ მართლა გიჟები ხო არა ვართ, რომ ქუჩაში ვდგევართ, ანუ არ დავიღალეთ, რაღაცა ხომ უნდა იყოს იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენი ფიზიკური არსებობა არის, ხო? და შესაბამისად, ფიქრობ ნელ-ნელა საზოგადოება წმუნდება, რომ რაღაცა იდეა არის და ხომ არ ღირს ამათი მოსმენა. მე ამას ვატყობ ყოველ შემთხვევაში, რომ უკვე შეკითხვები ისმის იმ ხალხისგანაც, რომ ამიხსენით წესიერად რა გინდათ საერთოდ და რატო აპროტესტებთ. იმიტომ რომ მოკლევა და არჩევნების შემდეგ სიტყვაზე რაღაცნაირად ისე ჩანდა, რომ ყოველთვის გვინახავს ესეთი გამოსვლები და მე რა. მაგრამ თუმცა ლევან ამიხსენით რა გინდათ, რამდენად ადეკვატური არის საერთოდ დღეს ამ კითხვის დასმა. მე მაგალითად დღეს დილიდან ძალიან ისეთ კარხასიაზე კი ვარ და იმ სახალისო დიალოგის შემდეგ განსაკუთრებით, რომელიც მოვისმინა, როცა კიკვიცის პარკში იყვნენ შეკრებილები, პატივს მიაგებენ და კიდევ ერთხელ ჩვენც მივაგებთ, რა თქმა უნდა. ოჯახი არ არის დარჩენილი, მათ შორის არც ჩემი და დარწმუნებული ვარ, არც თქვენი საქართველოში ასეთი მასშტაბური მსხვერპლი საქართველოს ისტორიაში არ გაუღია და თავისთავად ცხადია ამ უზარმაზარი ისტორიული კატასტროფის მიმართ ყველა საღად მოაზროვნე ნორმალურ ადამიანს ერთნაირი დამოკიდებულება აქვს პირველ რიგში იმ დანაკარგის ხსოვნისადმი და იმ უზარმაზარი მსხვერპლისადმი, რომელიც საქართველოს გაიღო და კაცობრიობა ამისთვის. მაგრამ იქ იყო ერთ საინტერესო დიალოგი, როდესაც ჩვენი ჟურნალისტი სალომე ლაბაძე ეკითხებოდა ივანიშვილის საგარეო საქმეთა მინისტრს უსვავდა შეკითხვებს, არც ვარშავაში რო არა ვართ, სადაც ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნები ყავდათ მიწვეული ასე შემდეგ და არსად არა ვართ საერთოდ წარმოდგენილი და ნუ ყველაზე უცნაური ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც დამახასიათებელი იყო, რომ არც ვარშავაში ვიყავით, მაგრამ არც დიდუბეში არ იყვნენ ესენი, ასე ვთქვათ. იქ აქაც კი არ მივიდნენ. ხო და იქ იყო ასეთი დიალოგი, სადაც კალბატონი ბოჭორიშვილი სვავს ამაღლა ასეთ შეკითხვას, რომ საით მივდივართ და გამაგებინეთო და საომე უბრუნებს ასეთ კითხვას, ჩვენც ეგ გვაინტერესებს, საით მიდიხართ. აი, ისინი საით მიდიან, ეს მართლა ძალიან უცნაური. ამ ხრივ მართლა ძალიან თვალსაჩინო გამოხატულება იყო ამის გუშინ ღამით საქართველოს მთავრობის და კახა კალაძის გვერდებზე, რომ დაიდო გამოიფინა ბანერი გილოცავთ ევროპის დღეს. და
დაიბნა ეს ქართული ოცნების მხარდამჭერი თუ მათი ნომენკლატურის წარმომადგენლები, რომელსაც დავალებული აქვს თვალი ადევნონ ამ გვერდებს, რომ როგორც კი რაღაცა დაიდება, უნდა დაალაიქონ ელემენტარულად, გულები მიუწერონ, უსურონ რომ აბა თქვენიცი და ასე შემდეგ და ის ხალხი და ის სტრუქტურა, რომელიც ამდენი თვე და წელიც არის უკვე, რომ თავში უჭედავს, რომ ეს ევროპა ცუდია და საერთოდ ევროპული ღირებულებები ცუდია, რომ ეს ჩვენი უბედურების წყაროს წარმოადგენს აწმყოშიც და მომავალშიც ომში გურთავს ჩვენი გაწყვეტა უნდა და ასე შემდეგ ხო პირდე ხო არ ვამუქებ არაფერს არა ის ეუნება რომ ამ ევროპის დღეს გილოცავთ ეუნებიან და დაიბნენ და ალბათ ყველა ნახეთ როგორი კომენტარები იწერებოდა როგორ შეშფოთდა ეს ხალხი კოგნიტური დისონანსია ეს დამოკიდებულებას მათ შორის საკუთარი ამომრჩევლის მიმართ თქვენი აზრით სანამდე მიიყვანს თვითონ რეჟიმს და ამ რეჟიმის პირველ პირებს ეს დამოკიდებულება ძალიან დიდი ხანი აქვთ საკუთარ ამორჩეველთან ყველაფერს კადრულობენ და აკადრებენ მათ და სამწუხაროდ ისინიც დიდი ხანია ყველაფერს ირგებენ ხოლმე ან ეგ პრობლემა არ იქნება რა ერთ დღეში გადახარშავენ ხვალ რო დადონ რომ გილოცავთ იმის მოსკოვის დღეობას მაგაზეც იგივენაირი ის იქნება თან ის რომ პარადოქსების რწმენა ჩამოუყალიბეს ამ ხალხს რაღაცნაირად რომ ერთდროულად უნდა გწამდეს რომ ევროპათან გარყვნილია და თან მის ინტეგრაციისთვის ყველაფერს აკეთებ ეს უცნაური მოსაზრებელი არის ჯანსაღტვინში, მაგრამ სამწუხაროდ პროპაგანდა ეგრე მუშაობს, ამიტომ მან ეგ შეკითხვა ნაკლებად უნდა დავსვათ, რას იზამს ეს ხალხი აქ. საუბარი იმაზე არის, როდემდე შეეცდება ამ ბალანსით, ყოველ შემთხვევაში თვითონ ცდილობს ეს რიტორიკული ბალანსი მაინც დაიცვას, ამ თავარი ტყუილის დაფარვას, ხო? იმიტომ რომ სინამდვილე სხვა არის და უკვე ნელ-ნელა ძალიანაც და ქართული ოცნება ბოლო თქვა 4 წლის განმავლობაში ისედაც პროპაგანდა ძალიან დაშორებული ქონდა რეალობასთან, მაგრამ ეხა უკვე როდესაც ფაქტიურად ევროკავშირთან შეხება არ აქვს, მაგრამ რუსეთთანაც კი ვერ გახდა იმ დონის პარტნიორი, როგორც თვითონ ისურვებდა, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე როდესაც თავად ცდილობს რომ რაღაც ნაბიჯი გადადგას იმისკენ, რომ აი დამეხმარ, ან რუსეთს რომ დახმარება თხოვოს, რომ თქვა აქ რაღაცაში დაალაგებინოს, მაგალითად არჩევნების წინ როდესაც თქვა, რომ აფხაზეთის დაბრუნებასთან დაკავშირებით თუ გახსოვთ, რუსეთი იქიდან ფეხს უდებს, ხო? ეუბნება რომ არა აფხაზეთი არასდროს არ დაბრუნდება მაგალითად ანუ რუსეთთანაც არ არის სინამდვილეში პარტნიორი ამიტომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის ხალხი როცა გონს მოეგება არამედ როდის დადგება ის წერტილი სადაც პროპაგანდა აღარ იქნება უბრალოდ საკმარისი იმისთვის რომ რეალობა აღწეროს ისე როგორც მათ უნდათ და მე ვფიქრობ რომ უკვე ძალიან მალე იმიტომ რომ მაგალითად თუ კარგად დააკვირდებით თავიდან ეს deep state რაღაცა უკონტურო მასა როცა იყო მუშაობდა და ეხლა როდესაც აღმოჩნდა რომ დახურულ ოთახის შიგნით მოვიდა ჩემთან deep state როცა პრემიერი ეგრეთ წოდებული ამას იძახის ყველასთვის ძალიან სასაცილო რაღაც არის როგორ მიდის deep state დახურულ კარს მიღმა ვიღაცასთან ვისი სახით მიდის რა აცვია deep state ვინ არის ბოლო-ბოლო ხონდა ითქოს ამიტომ ესეთ დეტალებს უკვე პროპაგანდა ვეღარ ხსნის და ძალიან მალე ვფიქრობ რომ მართლა როდესაც რეალობას აბსოლუტურად ჩაიხსნებიან და კიდევ უფრო უარესი რაღაცების თქმა მოუწევთ იმიტომ რომ კობახიძის დაწინაურება მხოლოდ მაგას მოასწავებს ანუ უბრალოდ რო ჭკუატყოფელი და ბევრს ქონდა სხვათა შორის ქართული ოცნების ამორჩეველს რომ დავითაშვილზე იქნებოდა შემდეგი აქცენტი იყო ეს მოლოდი კი ანუ იმიტომ რომ ეგ არის ადამიანი რომელიც ერთი მხრივ ყველაზე უწყინარი არის დასავლეთთან მიმართებაში თუ გახსოვთ რაღაცა ძალიან სამწუხაროასაც კი იყენებს როდესაც ურთიერთობის გაფუჭებაზე საუბრობს ამათგან განსხვავებით და მოკლედ რაღაც ადამიანების ნიშნები აქვს მაგრამ კობახიძის წინწაწევით ნიშნავს რომ ბოლომდე ჩააჭერს რეჟიმი მათ შორის აი ამ უგუნურობაში რასაც ეს პროპაგანდის რაღაც იდიოტური ნარატივები ქვია